მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ჩვენი ტარო, ოშოძენ ტარო. Სანამ დავიწყებდე ტაროს გაშლას, ვისაც ოშოძენ ტარო შეძენა გინდათ. Თბილისში, არაყიშვილის 5 ნომერში, წიგნების მაღაზიაში. Შეიტანეს აი ეს ტარო. Არის კაპიტვაში და შეგიძლიათ შეიძინოთ. Მართალია, თათ ასეთი ხარისხი არ არის, ამდენდაც ეს პირველი გამოშვება, მაგრამ მაინც კარგია. Და ღირს 70 ლარი. Მე ძალიან მიყვარს ოშოძენ ტარო. Ჩემი საუკეთესო მრჩეველია, ჩემი საუკეთესო მეგობარია. Ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. Როგორ ხედავთ თქვენ უმაღლესი ძალები მომავალში, რა გადის და რა მოდის თქვენ ცხოვრებაში? Ერთდროულად რა გადის და რა სიტუაცია მოდის თქვენთვის? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენთვის გაჟღერდეს აი ეხლა რამდენიმე წუთში ინფორმაცია თქვენზე რეზონირდეს. Თქვენ სიტუაციასთან მიახლოვებული იყოს მაქსიმალურად. Garantias ვერ ვიძლევი, რომ ზუსტად სიტყვასიტყვით რეზონირდება და ასრულდება. Ეს უკვე თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ. Ეს არის საჯარო გაშლა და უფრო ზუსტი პასუხების მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Რომელზედაც ინფორმაციას მოგაწოდებთ ვიდეოს ბოლოს. Ესე იგი, თქვენთვის იშლება ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე. Როგორ ხედავთ თქვენ უმაღლესი ძალები მომავალში? Თქვენი მომავალი, ანუ თქვენს მომავალზე ვეკითხებით ოშოძენ ტაროს. Რა გადის და რა სიტუაცია მოდის? Ვნახოთ. Ჯერ პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ, რა ენერგიებში იმყოფებით? Რა ენერგიების გარემოცვაში ხართ? Ეს არის ნეგატიური ენერგიების გარემოცვა, პოზიტიური ენერგიების გარემოცვა, თუ რა არის ეს? Გარედან შემოდის ეს ენერგიები, თუ თქვენშივია? Მოდით შევეკითხოთ ამ ყველაფერზე. Გავიგოთ პასუხები. Როგორ ენერგიებში იმყოფებით? Ნახოთ. Კიდე გაჩვენოთ. Ამას შეხედეთ. Როგორ ხართ აი იცით დამოხტული ხართ აი ამ უარყოფითი ენერგიებით. Გინდათ რომ გამოუშვათ. Აი გინდათ რომ შეიძლება ითქვას, აი როგორც ვულკანი რომ გროვდება, ვულკანში ხომ გროვდება ლავა, ის ცეცხლოვანი ხო და ერთხელაც ამოხეთქავს და გადმოდის ხო? Აი თქვენც ელოდებით აი ამ მომენტს და ეს მომენტი იქნება თქვენთვის სულის შვება. თქვენ ელოდებით აი ამ მომენტის დადგომას, როცა მოხდება თქვენი გამონთავისუფლება, აი ამ რაღაცა ძალიან ისეთი დამთრგუნველი ენერგიებისგან. Da, ამას ქვია კიდევაც ჩახშობა. Ჩახშულია აი თქვენთვის. თქვენში არის ჩახშული ეს ენერგიები, იცით, გამოშვება გინდათ. Შეიძლება სიტუაცია არ გაძლებთ ამის საშუალებას, რომ გამოუშვათ, გამოთავისუფლდეთ. Შეიძლება ვიღაცა არ გიშვებთ ამის უფლებას, რომ გამოთავისუფლდეთ და თავისუფლება მოგცეთ, გესმით? ყოველ შემთხვევაში, ყველა ვარიანტში თქვენთვის საჭიროა გამოთავისუფლება. თქვენთვის საჭიროა თავისუფლება. აქ ჩანს ადამიანი, რომელიც უბრალოდ თავისუფლებას მოკლებულია. Და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ეს არის 10-იანი ციფრი. 10-იანი არის გარდამტეხი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, როცა რაღაცა ახალი იწყება. Მოდით ახლა მე მაინტერესებს, აი ეს თქვენგან მოდის თუ გარედან? ხას პიროვნებისგან, სიტუაციიდან? Tu საიდან, tu თქვენშივი აი ეს რაღაცა ეს ჩახშობილი ენერგია, აბა ვნახოთ, აკუმულირებულია თქვენში რაღაცა უარყოფითი ენერგია. Ვნახოთ ახლა როგორ ხედავს იმ გარემოცვას, სადაც იმყოფებით. Იმ გარემოცვას როგორ ხედავს? თქვენ წარმოიდგინეთ, გაღიზიანებთ თქვენ ეს გარემოცვა. Თქვენ
არღებულობთ ამ გარემოცვას, იცით, არ არის ეს ცუდი გარემოცვა, შეიძლება ესენი იყვნენ ადამიანები, შეიძლება ეს იყოს სიტუაცია, რომელიც თქვენს კეთილდღეობაზე ზრუნავს, ესეც რომ იცოდეთ, არ არის ცუდი სიტუაცია, ეს თქვენშია, აი ეს რაღაცა უარყოფითი ენერგიები, რაღაცა უარყოფითი აზრები, თითქოს შემოჩენილია თქვენზე, თითქოს რაღაცა დემონი ყავთ ჩასახლებული. Მოდით ახლა მე მაინტერესებს თქვენი აი თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი ნახოთ. თქვენი სურვილი აქ ჩანს რომ გინდათ განთავისუფლება. Ნახეთ როგორ ხართ მონატრებული რაღაც თავისუფლებას, მაგრამ ნუ აქ ჩანს პერსპექტივა რომ რაღაც ეს პავილის თესლი რომელიც ეხლა ჩვენ უნდა გავშიფროთ ეს ნახატი, ხო? ესეთი შინარსიც აქვს. ყვავილის თესლი, რომელიც რაღაც ხრიოკი, მშრალი ქვების შუაში იყო, ხო? და აღმოცენდება, თქვენ წარმოიდგინეთ. აღმოცენდება და ისე უხარია ყვავილს თავისუფლებაზე გამოსვლა, ისე უხარია. აქეთ-იქით იყურება, მაგრამ ნახეთ რა ხდება. ხდება ის, რომ ამ ყვავილს, ანუ თქვენ, ესე იგი, მეტაფორულად მახსოვით, ვშიფრავთ ახლა ამას, გადატანითი მნიშვნელობით. თქვენ გამონთავისუფლდეთ, არის პერსპექტივა, რომ გამონთავისუფლდეთ, მაგრამ შეძლებთ კი აი იმ სიტუაციის გარეშე და იმ პიროვნების გარეშე დამოუკიდებლად ცხოვრებას? კითხვის ნიშნები არის აქ. ხომ არ დაიკარგებით ცხოვრებაში? აი ეს ყველაფერი უნდა გაშიფროთ და წინ უნდა გაიხედოთ. Marto imaze kinu fikrobt rom ai dghes iqos es ogondat dghes iqos ogondat dghes gamtavisupte imaze da tsifikret momavalshi ragelodebat tken ai am gamtavisuplebis mere kho modit vnakhot aba ra esa ra gagakharebt a printsipshi es gagakharebt da ra ganerviulebt aba vnakhot ra ganerviulebt unda dava konkretot ekhla ra ganerviulebt aba რა განერვიულებთ? Ну, შეიძლება აი შიზოფრენიამდე მისული მდგომარეობა ადამიანის. სიტუაცია, რომელიც აი კონკრეტულად თქვენს პიროვნებაზე ძალიან გამღიზიანებლად მოქმედებს. ძალიან. შეიძლება სხვა მის არაფრად არ ჩააგდოს და საერთოდ სასაცილოდაც არ ეყოს, მაგრამ აი თქვენზე რაღაცნაირად ძალიან მოქმედებს. თქვენ შეგიძლიათ რომ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან, გამოხვიდეთ, იმიტომ რომ ნახეთ თქვენს თავზე არის ისეთი მშვიდობა, ისეთი ნახეთ აქ არის პირდაპირ ისეთი ძალიან ისეთი აგრესია ჩანს, რომ თავის თმის სკალპს ხდით აი ეს უსიამოვნო ფიქრები და ზევით კი ნახეთ თავარია თქვენ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან, რაღაცა მოჯადოებული წრე უნდა გაარღვიოთ და გამოხვიდეთ და თქვენ აღმოჩნდებით ძალიან ისეთი მშვიდობიან ჰარმონიულ სიტუაციაში. ეს თქვენ უნდა შეძლოთ. შვება და ჩვენი შველა ჩვენშივია. ჩვენ თვითონ თუ გავაცნობიერებთ ამ ჩვენს მდგომარეობას, რაშიც ვიმყოფებით, ეს უკვე ერთი დიდი ნაბიჯია უკვე გადადგმული წარმატებისკენ. მთავარია თქვენ მიაგნოთ აი ამ მიზეს, რაც არის მიზეზი თქვენი აი ამ მდგომარეობაში ჩავარდნის. ეხლა მე მაინტერესებს რა გადის და რა სიტუაცია მოდის თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ რა გადის. ნახოთ რა გადის, რას მოგიტანთ აი ეს რაღაცა სიტუაციის გასვლა, რა სიტუაცია შემოდის თქვენ ცხოვრებაში და რას მოგიტანთ ეს ახალი სიტუაცია. ნახოთ რა გადის. რა გადის ნახოთ თქვენი ცხოვრებიდან. რა გადის დიდი ინტენსიურობით. დიდი ინტენსიური თქვენში არის რაღაც ესეთი ენერგია, რომელიც აი როგორც ის არის, როგორც მახვილი, აი მზად ხართ რომ უნდაც გამონთავისუფლდეთ. და აბა რამდენად გაქვთ პერსპექტივა რომ თქვენ გაინთავისუფლოთ თავი? პერსპექტივა კი ბატონო ჩემო კარგო, პერსპექტივა არის უზარმაზარი, აქ ჩანს ყვავილობა. ბატონო, ეს ყველაფერი კარგია. ჩანს თქვენი თავისუფლება, ბედნიერება, სამყაროს თქვენს მხარეს არის, გიწყობთ ხელს. როგორ გამოიყენებთ ახლა ამ ყველაფერს? თუ თქვენ მენტალური განვითარების სათანადო დონეზე არ იმყოფებით,
ai ეს მადლი, რაც მოდის სამყაროდან, შეიძლება თქვენებურად გამოიყენოთ, ანუ არასათანადოდ, ხო? Ანუ არასათანადოდ. Ესეც ერთგვარი გამოცდაა თქვენი სულისთვის. Ნახეთ, ამას უპირისპირდება. Amas upirisprdebat kveni ai rogorc ise igive magalets movuqandi vulkanis amoxetkvas vulkani rom amoxetkavs da imas ro veraperi ver gaacherebs kho isun amovides da amovides kho amotsarieldes ase vtkat amosuptavdes ai ise khart tkvens ak chans makhvilis formashi adamiani zalyan ustrapesi sichkarit agebuli aks ragatsa iseti როგორ გითხრათ, რაზგონი რუსებშია და რუსული სიტყვა და სიჩქარე, მოკლედ სიჩქარე გაქვთ აღებული, ოღონდაც თქვენ რაღაცას მიაღწიოთ, აი ისე ხართ დახარბებული ამ თავისუფლებას, სამყაროს გიწყობთ ხელს, მაგრამ ეს ეცით მე ცოტა არ იყოს, მაფიქრებს იმაზე, რომ ეს არ იყოს მახე დაგებული სამყაროდან თქვენთვის, თქვენი სულისთვის. Tkveni sulistvis, tkveni sulis mahe, ase vtkvat, ertgvari gakvetili, rogor chaabarebt tkvenam gakvetils, ai am tavisuplebas, tavisuplebis gakvetils. Ai ak chans didi tolva ragatsis mimart, da vnakhot aba ra gaacherebs am tolvas, kho, imito ro samqaros uqars zomiereba, kho, zomierebis pargilebshi unda vimokmedot chven. Ak iseti tolva aba tkven tviton shekhedet ekhla, ra gaacherebs am adamians. Sanam tavisas ar miaghtsevs, kho? Ak aranairi zomiereba ar chans. Aba vnakhot shevkhedot. Khom ar genishnebat shemtkhovit tkveni tskhovreba ai am adamianis adgilze. Khom ar khondat tkven tskhovrebashi ragats erti periodi didi madli khtisa, romelits romelmats chot ariqos gaganebivrat, chot ariqos tavshia givardat da chot ariqos mogindat meti da meti. Cum ar fi tkven is adamiani? Vnakhot, ra mogitanat ai am ai tkvenma intensiruma svlam tskhovrebashi ra mogitanat. Ki batono, es uke momtsons, es aris gamotsdilebis migeba, ki batono, gamotsdilebis migeba, romelits tsavida tsarsulshi. Ჩვენ უკვე ვსაუბრობთ, როგორც ეთყობა წარსულზე. ცხრიანი, ეს არის გამოცდილება გაქვთ მიღებული რაღაც და აი ამან რა მოგიტანათ თქვენ ამ ცეცხლოვანმა სვლამ. Ამან თქვენ მოგიტანათ სულის და სხეულის ავადმყოფურ მდგომარეობაში ჩავარდნა. Თქვენი სული და სხეული. Შეიძლება აქ რაღაცა ზედმეტობა გამოიჩინეთ პირად ურთიერთობაში, შეიძლება მატერიალური თვალსაზრისით, კარიერაში, ბიზნესში, მოკლედ, რაზედაც, რასაც ჩვენ გადაჭარბებულად ვემონებით, ეს არის დემონური ძალები. Მინდა გითხრათ და აქ თქვენ რაღაცა გადაჭარბებული გაგიკეთებიათ, როგორც ეთყობა წარსულში და ამან გამოიწვია თქვენი ასე ვთქვათ, დათრგუნვა, დეპრესია, წარუმატებლობა, კრახი. Აი ასე ვთქვათ, კრახი. Და ეხლა უკვე თქვენი სულის და სხეულის კურნების პერიოდზე ხართ. Სულის და ხორცის კურნების პერიოდს გადიხართ. Ეს არის დაფიქრება. Ეს არის გაცნობიერებულობა. Ეს არის თქვენი სიმწიფის პერიოდი, როცა ადამიანი რაღაცა პერიოდს გაივლის, როცა რაღაცა მტკივნეულია ძალიან, მტკივნეული პერიოდები, ტირილი, დეპრესია, სტრესი და ასე შემდეგ. Ეს არის ძალიან ლოგიკური სიტუაცია, როცა აი ასეთი კეთილდღეობის მერე ადამიანი განიცდის კრახს. Რამდენადაც გვახსოვს კიდევაც ცხოვრება არის კიბე, ანდა ცხოვრება არის აღმართი, სადაც არის აღმართი, იქ არის დაღმართი, კი ბატონო მასია მთლიანად ვეთანხმები ამ გამოთქმას. Შემდეგ რა გადის თქვენგან? გადის კეთილდღეობა, მაგრამ ეს წარსულში, აი ახლა აწმყოში ხდება, შეიძლება წარსულში მოხდა უკვე და აი აწმყოშიც რაღაცა ინერციით მოდის. ეხლა ვნახოთ ჩვენ რა მოდის, რა მინიშნებებია სამყაროდან. როგორ ხედავთ თქვენ უმაღლესი ძალები მომავალში? ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ? თქვენის მდგომარეობაში ხართ, მოთბენის და სხვათა შორის ეს აქ არის ინფორმაცია კიდევ დაფეხმძიმების ქალებისთვის და შვილის ყოვლის. ეს ერთი.
ერთი მნიშვნელობა. მეორე, თმენის რეჟიმი, რომელიც მოგიტანთ ჰარმონიზაციას, კმაყოფილებას და ბედნიერებას. Ეს უკვე მენტალურ დონეზე. Mentalul doneze, modist, tkven schorebași, kmaqopileba, harmonizireba, da tkveni schorebis, gada paseba. Rals, gagi, getebiat, tsudi, atsnobiereb, tkvelapers, amas, kesmit. Atsnobiereb, tam tkvelapers, da modit, nahot, ehla, ramodis, ho, ramodis, tkvenken. Kada sarevi arganebi, amodis, da zalen, logikuri, gakrceleba, aks. Modist, tkvenken, roza adamiani, upikrteba, ukve, tavis, shesatsleblobebs. Როცა ადამიანი გამოდის უკვე მატერიალურ ფიზიკური ინტერესებიდან, რომელთაც ცხოვრობდა უფრო წარსულში, მაგრამ ახლა უკვე ის აფასებს უფრო სულიერ ასპექტებს და მისი მენტალური მდგომარეობის, მისი მენტალური განვითარება ჩანს. Აქ ჩანს თითქოს შემოქმედებითად კავდება ადამიანი, თითქოს ის უღრმავდება თავის შესაძლებლობებს, აი სამყაროს მიერი რაღაცა მადლი. Ჩვენ ყველას გვაქვს რაღაც სამყაროს მიერ მადლი. Ეს ტაროს როვშლი ეს არ არის ჩემი მადლი. Ნუ შეიძლება რაღაცა იყოს, კი როგორ არა, რომ შემიძლია თუნდაც ტაროს კაღი წაკითხო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის სამყაროს მიერი, მე რაც მაქვს ნიჭი. Მე რაც მაქვს ნიჭი, აი მას კიდევ განვითარება სჭირდება და ეს მე ვიცი. Უბრალოდ რისი თქმა მინდა, აი თქვენც გაქვთ ესეთი ნიჭი რაღაცის სამყაროს მიერი. Ამას ჭირდება განვითარება. Მოდის სამყაროდან მადლი, რომ თქვენ განავითაროთ აი თქვენი შესაძლებლობები. Შეიძლება ეს იყოს მუსიკა, ხატვა, ქსოვა, კერვა, დიპლომატია, რატომაც არა. Ну, კიდევ არის რამდენი რამე, ხო? Სპორტი, რა ვიცი, ბევრი რამე. Უნარები, მოკლედ. Უნარები, რაც თქვენში ჩადო სამყარო. Ai amas dauquirdit, amas daupikrdit. Nici gaagvitzes tkvenshi. Sheizleba ragats psikhologiuri saubrebis nici kondet. Sheizleba isets iqos. Adamianebis mosmenis nici. Tkven tsarmoidginet esets nichia, rom tkven mousvinot adamianebs meitanot gultan da tkven ircheva utkhrat. Ai ragats ai eseti, ragatsa nici gaqt tkven, ragatsa აი სამყაროს მიერ ჯილდო, ასე ვთქვათ. Შემდეგ და ტაროს რჩევა თქვენთვის და ასე დავასრულოთ. Ტაროს რჩევა, ოპა, ამოვიდა კარმული არკანი. Კარმული არკანი. გაფრთხილებთ შეცდომები. Შეცდომების გამო ახლა არავინ არ ვარ დაზღვეული, მაგრამ გარდაცვლილი ახლობლების სული. Სულები ან გარდაცვლილი ადამიანის სული, რომელსაც თქვენ უყვარდით ძალიან და თქვენთან ჰქონდა განსაკუთრებულად ახლო სულიერი ურთიერთობა. Აი ეს გაფრთხილებთ, რომ ფრთხილად გაიაროთ ეს გზა. ფრთხილად გაიაროთ ეს გზა, იმიტომ რომ თქვენ მართლა უნდა დამშვიდეთ რაღაცა პერიოდი, აი ამ რაღაცა ბობოქარი წარსულიდან აწყოდან უნდა დაფიქრდეთ ამ ყველაფერზე. Dar რომ ეს იყო ყველაფერი კარმული გზა. Აი ეს გამოჩნდა კარმული გზა იყო ეს თქვენი სულიერი განვითარებისთვის იყო ეს ყველაფერი. Და ვნახოთ. Ხო, აი ეს უნდა გაითვალისწინოთ ტაროს რჩევით და აბა ვნახოთ სამყარო როგორ ხედავთ მომავალში. Სამყარო როგორ ხედავთ მომავალში. Აქ ჩანს თქვენი სტრესული მდგომარეობა, რომელიც მიდის წარსულში, კი ბატონო. წარსულში, იმიტომ რომ ეს მოყვებათ თქვენ. მოყვებათ წარსულიდან და აწმყოდან. მოყვებათ ეს ცოტა არის დაკომპლექსებული, დაკომპლექსებული, რომელიც ბევრი ადამიანი ვერ იტანს მაგალითად, აი რაღაც რაღაცები რო ხდება წარსულში, ხო? ტრავმირებულები მოდიან. ამიტომ ეს ყველაფერი მოდით გაუშვით წარსულში, ხო? ეს გულის ტკივილი, სულის ტკივილი და რაღაცა. Da tkven gelodebat samqarodan, ar vitsi, jildoa tu ragatsa. Samqaro mokle tkvens zalyan ai tlianat garemotsvashi khart. Samqaros tanadgoma, madli, sikete, siqvaruli, sikete es qvelaperši moiazreba, es rogots pirad urtiertobashi, aseve kariera, finansebi, biznesi da ase shemdeg. Kariera, finansebi, biznesi da ase shemdeg. Moklet ai esiti pasuxi iqo tkvendvis oshozen daroskan.
ჩვენი პასუხი და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Როგორ ხედავთ თქვენ უმაღლესი ძალები მომა ვალში? Რა გადის და რა სიტუაცია მოდის თქვენ ცხოვრებაში? Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენთვის გაიშალა ოშოძენ დარო. Გამოიწერეთ დაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი ჩვენი არხის და რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები, რომელიც იშლება ხოლმე ყოველ დღე. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად დაროს გაშლა, შეგიძლიათ მომართოთ ტელეფონის ნომერზე 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და იმავე აპლიკაციიდან მოხდება პერსონალურად დაროს გაშლა თქვენთვის, თქვენივე ჩართულობით. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, მშვიდობიანი და ისეთი მომავალი ქონოდეთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.